ვიგახავთ ლეოს სამუძე. საქართველოს კომუნიკაციის ეროვნულ კომისიაში მუშაობ პრაქტიკულად დაარსების დღიდან 2000 წლის ივლისიდან დღემდე. დღესაც იქ მუშაობთ? და რა მიმართულებით მუშაობთ? რომელ დეპარტამენტში? მე თავდაპირველად ვიყავი კომისიის საკონსულტაციო საბჭოს მდივანი. შემდეგ ეს საბჭო რეორგანიზაციის შედეგად სადღაც მნიშვნელოვანი ფუნქცია ჰქონდა, ზუსტად ის ფუნქცია, რომელიც ამხარებდა კავშირს კომისიასა და ოპერატორებს შორის. და ეს კავშირი საკმაოდ კარგად იყო, ეს იყო კომისიის მუშაობის პირველ ეტაპზე, პირველ შემოქმედებისთვის. შემდეგ მოხდა რეფორმა და კომისიამ გადაწყვიტა სხვანაირი სტრუქტურით ყოფილიყო. შემდეგ ვიყავი თავის სპეციალისტი, შემდეგ უფრო დაბალ თანამდებობაზე გარკვეული თავი მქონდა, გარკვეული პრინციპულ საკითხზე, სხვადასხვა კითხვაშვილთან და პატარაიასთან. და შემდეგ ამჟამად ვარ წამყვანი სპეციალისტი. ძალიან მირიდება, მე ვარ აბსოლუტურად თავისუფლად ნეიტრალობაზე. ეხლა რადგან შემეკითხეთ, იმიტომ რომ არც ვთხოვდი. ეხლა აპრილის თვეში მე დამაწინაურეს. მაგრამ ეს დაწინაურება იყო, ეს იყო მეთქვი, ეს იყო წყალობა. წყალობა იმის გამო, რომ კომისიაში მოყვანილი იქნა კონკურსის და აბსოლუტურად ყოველგვარი გამართების გარეშე პიროვნებები, რომელთა კვალიფიკაცია თბილისთან ეჭვს. ეს როდის ხდება? ანუ შტატის დამატება მოხდა თუ როგორ მოიხსენეს? ეს შტატის ეს მოყვანა ციტა დაიწყო 2013 წლის იანვრიდან. და იქ იყო ადგილზეც იყო დაწინაურება. უნდა გითხრათ, რომ ირაკლი ჩიკოვანის დროს დაწინაურებები არ იყო ისეთი დაწინაურება და ამდენი ადამიანის მოყვანა არ იყო, მე არ იტყვი ქართულება არა ბიზნეს მოყვანაზე. ამე ვაღენებს საკითხს საჭიროების შესახებ. ამიტომ გითხრათ, მეც ახალი შტატები დაამატეს თუ გამოთავისუფლდა შტატები და კომისიის ბიუჯეტი ალბათობითიდან არის იმდენი, რომელიც შესაძლებელია, რომ დამატებული იქნას, თუმცა ზოგიერთ დეპარტამენტში მეტი დაამატეს, ზოგიერთში ნაკლები, მაგრამ დაუსაბუთებლად. რა ტიპის რა კვალიფიკაციის ადამიანები მოიყვანეს? ანუ უფრო ტექნიკოსები, უფრო იურისტები, უფრო ვასწავლეთ კომისიაში თავდაპირველად ვიყავით 15-20 წელი. შემეხანძლებოდი ზიანობაში 40-50. თამაშობენ, დღეს არის 100 წელი და 100 წელიდან პროცესი. კავშირი გაბოლობის, ანუ კომუნიკაციის ხალხში ფიზიკოსები ჩაკლით. არის მხოლოდ 14 კაცი. ესე იგი, ეს არის კომუნიკაციის ეროვნული კომისია. მე ძალიან დიდ პატივს ყველას მოჩვენეს ვატანკობას განსაკუთრებით. ყველაზე პიროვნულად მე როცა გართული პროგრამას მაგრამ დაგვრჩა ზოგიერთ საკითხში ვერ დავთანხმო. თუ ნებაზმოწმეთ როგორია სიტყვას და შესავლის სახით და მე საკითხები სადაც თუშე. მოგესალმებით, ნორვეგიული კომისია ჩამოყალიბდა 2000 წელს. ამ კომისიის ჩამოყალიბებაშიც საკმაოდ
ჩვენ ეს ისტორია არ გვინებოდეს ვიხდით, იმიტომ რომ მაგრამ ესე იგი ისტორიის კვლევაზე აი ისტორიას უბრალოდ აქაური ეტაპის შემდეგ დასახლებით ისება 2003 წელს კომისია აშკარად მოეცა მაღალი შეფასების გავლენის და გახდა მისი პოლიტიკური თანამდებობა. ეს არის პირველი ჩემი მოსაზრება. და მეორე მოსაზრება ეს არის რბილად ვიტყვი. მეტნაკლებად კომისია როდესაც ვახტანგ გაბაშიძე წავიდა კომისიიდან მოვიდა ახალი ხელისუფლება მოგესალმებით აქტიურად ვახტანგ გაბაშიძის წასვლის შემდეგ დაიწყო პრინციპში მისვენ ნებასურებს აი ახლა რა თავი ზოგჯერ ხიმილის მომხრეებია თქვენ რა თქმა უნდა გამოიკვლიოთ და დაასაბუთოთ შეიძლება ისე თქვა მაგრამ ცხადია რომ გადაწყვეტილებათა უმრავლესობა ხდებოდა არა საკუთრად კომისიის ინიციატივით, არამედ გარკვეული ცენტრალური ორგანოებიდან მოდიოდა. მაგრამ აქ მაქვს მე მნიშვნელოვანი შენიშვნა. კომისიის წევრების კვალიფიკაციის შესახებ. 13 წლის განმავლობაში კომისიამ გამოიცვალა მეექვსე სასწავლო თავმჯდომარე დაახლოებით 12 წევრი და რაოდენიმე გაზაფხული წევრი იყო არც ერთი წევრი არ ყოფილა ტელეკომუნიკაციის სპეციალისტი. ჩვენ ნებილადად იმედია რომ შეიძლება კომისიის თავმჯდომარე რომელიმე პოლიტიკური გუნდიდანაც იყოს და უნდა იყოს ვექტორი როგორც წარმართოს მაგრამ ესაც ხდებოდა რომ კომისიის წევრი არც ერთი არ იყო კარგი სპეციალისტი ეს ნონსენსია. ამიტომ ის შედეგი პირველი რომ გავლენის პირშევა და მეორე მეტნაკლებად ახლა შემიძლია მაგალითად კიდე აიქვათ კომისიის წევრს განსაკუთრებით დემონსტრაციის განმავლობაში ფუნქციები თქვათ აი თქვენ მიხედეთ მამოწყალებას, თქვენ მიხედეთ ტელეკომუნიკაციას, თქვენ მიხედეთ სამართლებრივ დეპარტამენტს. ეს განაცვლება არ არის. ეს ვიცი გამოსცემის თუ კომისია ჩართული არ არის ნებისმიერ პიროვნებაში. მაგალითად დოქტორი და კითხულობდა თუ ჩართული არ იქნები მე ჩამორჩა. გამორიცხულია ეს არის დარგი მოგესალმებით მეცნიერებათა დარგი სწრაფად განვითარებული და ინტერნეტში ორი დღე ვარჩევდი და უკვე რაღაცა დაკარგული. რატომაც გასაგები მე ჩვენ კომისიის წევრების კვალიფიკაციას არ ვუყურებთ ბოდიშ ხით ეს ჩვენი გასარჩევი არ არის და ამიტომ სხვა საკითხებზე რომ გადავიდეთ თქვენ რამდენიც მე ვიცი შეგიძლიათ გითხრათ პორტაბილობასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია დამოკიდებულება ის გადაწყვეტილება როგორ იყო მიღებული და ვთქვათ რა სისტემიდან რა მოდელით მოხდა შერჩევა. პორტაბილობის შესახებ ჩემი გიგით საკმაოდ უსმენდი დამაჯერებლად გამოვიდა ბატონო ჩასეთური. აქ მე სამ საკითხს ცოტა სხვა. იყო თუ არა პორტაბილობა და იგივე ინტერნეტის სიჩქარის განსაზღვრა რეფორმირება კიდე შეშერის პრიორიტეტი კომისიისთვის. ყველა კვლევა თქმა უნდა მიზარებია, მაგრამ პრიორიტეტი იყო თუ არა. თქვენ მოგესალმებით გარკვეულ პერიოდში დაახლოებით 125,000 პიროვნება გამოვიდა, მაგრამ აქ თქვენი კომისიის წევრებს ისე როგორც სხვებსაც ექსპერტებს ეჭვი შეებარათ თვითონ აი გადასახადის ადეკვატურობაში. არაფერ გადასახადის ადეკვატურობაში, არამედ სისტემის ადეკვატურობაში, რომელიც სისტემის ადეკვატურობაში. მე პირდაპირ ვეთანხმები მაგმოსაზრებას. თუმცა მიმაჩნია რომ შეიძლება გაკეთებული გაცილებით იარაღად და იგივე ხარისხით. მე ახლა ამ შემთხვევაში არ ვიცი რომ პორტაბილობა არ უნდა ყოფილიყო.
მან გარკვეული მიწის მისცა ალდებულებაში. დიდი. რა შეიძლება მეორე საკითხს. სიჩქარის თემა. აქ მე ძალიან კარგი კვლევები ჩატარებული და ჩემი მოსაზრება ეს სიჩქარის გადავწყვეტ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, პრობლემაზე ორი წუთით რო შევჩერდეთ. როგორ იყო გადაწყვეტილება მოდელთან დაკავშირებით მიღებული ეს თუ იცით, თუ მონაწილეობდით რამე გაფრთხილებში, შეხვედრებში? მაგაში არ მონაწილეობდი, მაგრამ უნდა გითხრათ ის კომისია, რომელიც შეიქმნა სტანდარტულად. კომისია შეიქმნა ჩვენს კომისიაში, იქ შესაძლოა დარგის წარმომადგენლები იყვნენ. ეს ვიცით და სწორედ შემდეგი გამოთქვამი მოაყოფილებელი. ყველასგან იყვნენ. ეს იყო ფორმალური კრიტერიუმი ყველა ხუთი კომპანიის მე კონკრეტულ გადაწყვეტილებაში, მაგრამ შემდეგ მე რაც აიგეთ ანალიზი გავაკეთე, ეს მოდელი, რა თქმა უნდა, ამეთოსორი, იმიტომ რომ მე მოვამეცანა კიდეც როგორი მოდელი იყო, თქვათ, გერმანიაში, როგორი იყო სხვა ქვეყნებში. თვითონ ის პროგრამა, რომელიც იყო გამოცხადდა, ჩემი რწმენით მაკრო პროგრამის მოპოვება. აგრეთვე ძალიან რთული, იმიტომ რომ პორტაბელობა ძალიან ბევრ ქვეყანაში აგებდა. და უნდა გითხრათ, მაგალითად, მე უფრო სხვას ვფიქრობდი, მაგრამ მაგალითად პოლონეთში პორტაბელობა გახდა ძალიან ბევრი აბონენტი. თუ არ ვხსნები, ნახევარზე ჩვენთან ცოტა, მაგრამ ამაზე არ ამბობ ახლა სადავო არა, მაგალითად მე და ბატონი უჩა საუბრობდით ამ თემაზე და ჩვენ თქვით, რომ ამ პორტაბელობის შეიძლება გაცილებით, რა თქმა უნდა, იარაღ. კი ბატონო, ახლა სიჩქარეზე რო რა სიჩქარეს? უნდა გითხრათ ახლა, მე გითხრათ, რომ ნეიტრალიზებზე დერთავს. სიჩქარის თემა არის ჩემი ინიციატივა. და რა? როდესაც ნახე, კავკასიის ონლაინის და სვის შესაძლებლობა, სვეტოდ ამას ვუყურებდი მოხმარებელთა დაცვის კუთხით. ამაზე სპეციალურად გავაკეთებ განცხადებას. ნახე, რომ მაგალითად ერთი რაღაც შეთავაზება იყო კომპანიისგან, თქვა ერთ მეგაბიტიანი სიჩქარე, 5-იანი ყავსა და თქვა 10-იანი. ადვილი შესამჩნევი იყო, რომ ადამიანს კავკასიაზე ჩვენ სამართლებრივ თემებზე ლაპარაკობდი, არ ვინდა, მაგრამ ყველა კომპანიას მეტნაკლებად ჰქონდა, რომ მოხმარებელთან დადებულ ხელშეკრულება არ მართლდებოდა. ისე არ შეეძლო კომპანიას ესე გაემართებოდა. გასაგები, რაც გამოვედი და დავწერე უზარმაზარი შემიძლია წარმოგიდგინოთ მოხმარებელთა უფლების დაცვის შესახებ და არა მარტო ამ სფეროში, სხვა სფეროებშიც. მოხმარებელთა უფლები არის ერთ-ერთი დიდი ნაკლი კომისიის და მაგალითებსაც მოვიდა. და ეს დაიწერა, იქ ამის შემდეგ მოყვა ამას პერიპეტიები თავიდან დავარქვა კომისიის თავმჯდომარეს და ერთად ვაკეთებთ მეტად ჩამოსვენებას, ჩემი ინიციატიული იყო, მაგრამ სხვა ნაწილშეებრივი მონაწილეობას. და მოგონა, არ მოეწონა. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ჩემთვის არაფერი არ ვიქნება. უჩას გავიდა გარკვეული პერიოდი ეს გადასცეს სხვას. თაშინ უთხარი უჩას ეს ასე არ გაჩერდა. გავიდა კიდე პერიოდი და ჩვენ დაგვიზარდეთ, რომ მე არა და ბოლოს გადასცეს სულ სხვას. ამასობაში ჩვენ ლიტვის მართლობელთან გვაქვს კარგი კონტაქტები. ეხლა მე ამიტომ უტრირება გავუგეთოთ ამას, მაგრამ მე გეტყვით, რომ ჩამოვიდა ეს პროგრამა, რომელიც თქვათ ღირდა $300, თქვათ ღირდა $1200. და მოგესალმებით, რომ ნებისმიერი რაღაც სპიდმედზე შედით და თქვენ გაზონოთ სიჩქარეს. თავად ის არის სიჩქარე შესაბამისად სინამდვილეს. ეს სიჩქარე ისეთი თემა დამოკიდებულია ქსელის სტრუქტურაზე და კომპიუტერზეც კი. თქვენ შეგვიძლია გაზომოთ ავსტრალიაში მოდელად სიჩქარე ამდენი ეწოდება ნიუ-იორკში, ვაშინგტონში და სხვა. ამის შემდეგ გამოცხადდა მასე კონკურსი
მიიღეს მონაწილეობა პიროვნებად და ეს სიჩქარის თემა გადაწყდა ისე როგორც გადაწყდა. ჩვენ ვილაპარაკეთ ამ თემაზე და შესაძლებლად მიმაჩნია რომ შეიძლება ეს 50,000 ლარათაც ეხლა რა იყო ეს განსხვავება? ერთ ცალკეულ გადავხო. ეს კონტრაქტი მისცეს კომპანია რედებს ხო? ვინ იყო ეს კომპანია, რა პირობები ჰქონდა, რატო ჰქონდა უკეთესი ვიდრე სხვა 70% ინფორმაცია? როგორ მოხდა მისი შერჩევა? ეხლა ეს გამოძიების საკითხია, მაგრამ მაინც მიგანიშნებს რა. ჩვენთან მუშავდებოდა დაახლოებით 3 პროექტი, შეიძლება სხვა პროექტებიც იყო, 3 პროექტი. ეს იყო სიჩქარეების რეფორმირების პროექტი, ეს იყო ის პორტაბელობა, სიჩქარეების რეფორმირების პროექტი, როგორც მეუბნებიან და ნახეკიდეც და იმაში არის საკმაოდ მაღალი დონის პროექტი. ამასობაში გამოჩნდა თემა სიჩქარის. სიჩქარის თემა ამდენ თანხას არ იმსახურებს, რაზეც იყო მინიშნებული. რამდენზე იყო კონტრაქტი? კონტრაქტი უნდა ყოფილიყო ეს გაწყვეტა. კი, დაახლოებით ჩემი ფიქრით 700,000. ჩემი ფიქრით სიჩქარის თემა ამოეფარა იმ კარგად გაკეთებული პროექტის თემას. ეს რასაც ხარ შეფორმირდა. მაგრამ შემდეგ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ახალ მოხმარება მარჩატვარა საჭირო და იმას თანხა არ გადაეცა, იმიტომ რომ ის ასეთ მეგეუბნებით, იმიტომ რომ უძრება ის ასეთ მეგეუბნებით შეიძლება მაგალითად გააკეთო პროგრამის სერტიფიცირება საქართველოში მიიღო და დაურიგო ყველა აბონენტს და თუ თქვენ გაქვთ პრეტენზია რომ მე სიჩქარე გადავდები, ხან ერთ თვის განმავლობაში ამას დადებთ ჩაიწერთ და გამოგიგზავნთ ან როგორმე მოახერხებთ კონტრაქტს. ასე შეიძლება გააკეთო 100 და 200 და ამდენი წელი. ის მეორე რედემი, რომელიც საშუალო კომპანია და რედემის თემა იმით იყო უკეთესი და იმით იმართებოდა, რომ ტოტალურად შეიძლება თქვა 300-400 აბონენტი მოხმარებული დაკონტროლება. მაგრამ როგორც ვიცი, მე საქმის კურსში არავინ არ მაღენებს, მოხდა ის, რომ სიჩქარე, გაზომვის სიჩქარე არ იყო ადეკვატური, რაც სინამდვილეში იყო ქსელში. ამიტომ ხალხი მიმოწერის თუ საუბრების შემდეგ სრულიად სამართლიანად ეს კონტრაქტი გაგრძელებული არ იქნა. მაგრამ ეს სამკითხოს, მაგასაც ვსულებს. ბატონო, მოდი გამოვიტანოთ ეს საკითხი და ვთქვათ, იმიტომ რომ რეგულირება ეს არის უთულესი ფენომენი, ზოგჯერ დამარცხდები, რისკის ფაქტორებია, ზოგჯერ არა, ზოგჯერ გამართლებაზე ხო არ არის საქმე რა. მოდი გამოსაჭროთ და ვთქვათ, რა მოხდა. რატომ ვერ გავიდა ეს პროექტი და რატომ დავიცვენეთ ეს. ასეთ რამ არ მოხდა. კიდევ თუნდება ჩემი მოსაზრება, აქ ზოგიერთ რა თქვა, მაგრამ ყურადღებას არ აქვს. კომისიას არ აქვს სტრატეგიული განვითარების გეგმა. რა კონცეფცია? ველაპარაკობ რეგულირების. დაგითხრათ, რომ ეს გეგმა უნდა გქონდეს. ერთობლივი გეგმა უნდა იყოს. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის და სანაცვლოს. ერთობლივი გეგმა უნდა იყოს. განვითარების და რეგულირების ერთობლივი გეგმა. იმიტომ რომ გავარკვიოთ რა არის ჩვენი ორიენტირი. რისკები მივიდეთ და ბოლოს რა გვინდა. რა თქმა უნდა, ეს მოკლევადიანი შეიძლება იყოს და გრძელვადიანი. შეიძლება რაღაც მომენტში შეიცვალოს. მთელი პუნქტი ამოვარდეს. მაგრამ ჩვენ ორიენტირი უნდა გქონდეს. არავითარ ეგეთ ორიენტირი არ არსებობს. ამაზე მე არაერთხელ დავშვი საკითხი. მაგრამ ეს ყოველთვის დარჩა უღურებელი. თქვენ არ გეგმავთ რომ მე ვინმე წინააღმდეგი ვარ და მე ვამბობ რომ თვითონ კომისიის შექმნა ეს ისეთი უგამოწყვეტა და ისეთი ინსტიტუციონალური მოწყობის ორგანოა რომ აუცილებელია ეს ინტერესდება კონკრეტის ურთიერთჩათვის და ასე შემდეგ. აი სწორედ ამ უგეგმობის და იმ ფაქტორების გამო კომისია სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ ნიშნულად ჩირკი მოეწყო და დაზარალდა და მისი იმიჯი დაეცა. ვინდა პრობლემა ეს. ამიტომ ჩვენ
კომისიას მოწყობის იმას მოგვიარდები ვძოდეთ და არამედ მე მგონი რაღაც. ანუ გასაგებია, ჩვენ არავის არ ვთქვით აბსოლუტურად, ჩვენ არის რომ უკეთესი იყოს და ასევე წარსულში რამე შეცდომები იყო, იმაზეც ვილაპარაკოთ, რომ მომავალში აღარ გამიავიდეთ. დიდი მადლობა ბატონოს და რა მიდეცით გთხოვთ ჩვენ როგორც ვერჯერ ვთქვი ამ ხელმოწერზე ვამზადებთ მეორე ნაწილსაც დასკვნის, რომელიც იქნება ძირითადად რეკომენდაციების პაკეტი, რა უნდა გაკეთდეს განსაკუთრებით საკანონმდებლო თვალსაზრისით. ბევრი თქვენ ამხრივ ბევრი გვაქვს დამუშავარი და იქნებ მოგვაწოდოთ თქვენი წინადადებები, რომ გავითვალისწინოთ და მაქსიმალურად ადეკვატურად გვინდა ავსახოთ ყველა პრობლემა, რაც არსებობს ამ დასკვნებში. ეს შემდეგ უკვე შესაბამის ხდომებს ჩავატარებთ და უკვე ეს ცვლილებები რომ მივიღოთ წლის ბოლომდე თუ ამ პროცესს მივყავთ კარგი იქნება. დიდი მადლობა მესიამოვნებთ. შეთანამშრომლობთ და მე მინდა რომ კომისია თავისი ფუნქციები გაამართლოს და ალბათ გაამართლებს კიდეც. ყველაფერი კარგად მომთამაშოს. მადლობა. თქვენს ხალხს მადლობა.